მოგესალმებით ბატონებო. პირდაპირ ჩვენს თვალწინ სერიოზული პროცესი მიდის. გია ცაგარიშვილი აშკარად კაცდება, უკვე ადრეცრემლი თუ მოდიოდა ხოლმე თავიდან ეგეთი ტირადები წარმოთქმის, ეხლა უკვე უცრემლოდ ლაპარაკობს. კაცი მაშინაც შენი მოთხოვს და 15 წელსაც კაცი იყავი, ეთქობა რა ქვია, როცა ის ხელისუფლება, რომელსაც ემსახურებოდი. ბატონ აკაკის მიკროფონი. რომელსაც ის ხელისუფლება, რომელსაც ემსახურებოდი. ბატონ მიკროფონი მომოხიძეს. სიწყნარე დარბაზში. სიწყნარე დარბაზში. სიწყნარე დარბაზში. ბატონ აკაკი. გიორგი ცაგარეიშვილს მიმართავ. სიწყნარე. სიწყნარე. ბატონო აკაკი. ძალიან გთხოვთ, ბატონო გიორგი, ცოტა ხანი დატოვეთ დარბაზი. ბატონო გიორგი, თქვენ მოგმართავთ. სიწყნარე. მოაყვებით ასეთ პროვოკაციებს. ბატონო უკრი, დაიკავეთ თქვენი ადგილი. მუკრი ქანთარია. დაიკავეთ თქვენი ადგილი. ბატონო ბობოხიძე, თულ საუბრობთ კანონ პროექტზე, ძალიან გთხოვთ გააგრძელოთ. თუ არა და ვერ ისაუბრებთ ამ ტრიბუნიდან. ჩაუქთეთ მიკროფონი. სერაფია ცაგარეიშვილი კანონ პროექტებზე ლაპარაკობდა წეღარ. და? კანონ რა მომიხარ? ეხლა რა აქვს? მე რასაპირებ, მაგრამ აინტერესებს რა. და? მაგრამ მაინტერესებს მე რა რასაპირებ რო აქვს? შე დუქნის ლომო შე. თუ როგორ აი ფილმში? ძალიან გთხოვთ გამოუშვათ მიკროფონი. ძალიან გთხოვთ გამოურთოთ მიკროფონი. ძალიან გთხოვთ მოაყვებით ამ პროვოკაციას, ვერ ხედავთ რა ხდება. ვინ არის და ვერ ხედავ რა ხდება? გაჩერდით მან. დაიკავეთ ადგილი ბაცემლო აკაკი. კარგია, კარგია, აყევით, შეუსრულეთ როლი. გაიყვანეთ დარბაზიდან გიორგი ცაგარეიშვილი. ძალიან გთხოვთ. დაიკავეთ ადგილი პატრიციო აკაკი. სიტყვა ეძლევა ბატონ ზურაბ ყემალაძეს, მრეწველთა ფრაქციის წარმომადგენელი. თქვენ დაიკავეთ ადგილი პატრიციო აკაკი. თქვენ დაიკავეთ ადგილი. მანდატურებს ხო ტრიბუნიდან ჩამოიყვანონ აკაკი ბობოხიძე. მანდატურებს ხო აკაკი ბობოხიძე ჩამოიყვანონ ტრიბუნიდან. ბატონ ზურაბ ყემალაძეს ვაძლევს სიტყვას. ცაგარეიშვილი გიორგი. გიორგი ცაგარეიშვილი დარბაზიდან გავიყვანოთ, ბატონი ბობოხიძე დავსვათ ადგილზე. ბატონო გიორგი, ძალიან გთხოვთ დავტოვოთ დარბაზი ცოტა ხანს. დავტოვოთ დარბაზი. დავტოვოთ დარბაზი, დავტოვოთ.